Şanul bădestrăşii xadari localize bulia. Săgânde vă situaţie bise martu samsa xuris informaţii. Amtul tepşiat gazet salcăuli care bise damuşau bămim dinarabs. Cetşchlit gresada mîndorşii gushingaçta. Raportul bie damtuarii gerjero bitoţ nobiya. Marica gotseri zegurtu de bămet informaţii. Pirda pireteşii marica ravitare baad gaza. Israt Holazem Nishnuelovania Tura, Zianimiatga, ecologia asta, raportul de Gavcel, da, Cetchli, Romelis Gushingach, da, Shalna Badas Mindebare, teritoria de Gergero Bitari Sutsnobi, am informația, da, Zustebul, Gergero Bitari, Avcel, Psesabam Sisam Sahurabi, Mizgatualistine Bitrom, Gergero Bit, Handri Salik, Uidacio Samushaobi, Ardastrulebula, Handri, Android Suisaris, localizabuli, Tumtara, Strulad, Liquidirebuli, da, Android Suis, Mimdinareops, concretuli, concretuli, Locațiile მხრჩოლავი კერების დამუშავება. Ჩვენთვის ცნობილია, რომ ამ დროისთვის დაახლოებით 10-მდე ბრიგადა მუშაობს შავნაბადას მთელს ტერიტორიაზე. Სხვადასხვა კერების ჩასაქრობა, თუმცა მობილიზება გაცილებით დიდი იყო. Ღამის განმავლობაში ხანძრის ქრობის პროცესში ჩაერთო ავიაციაც და კურიერის ინფორმაციით ხანძრის ქრობის პროცესში ჩართული იყო თურქული ავიაციაც, რომელიც რეალურად ბორჯომის ყეპარკში გაჩენილი ხანძრის ლიკვიდაციისთვის გამოაგზავნა მეზობელმა თურქეთმა. Რაც შეეხება Handris Gachenis, Mizes, Urceldeba, informația Mishes Sahebrom, Shesadzua, Gushin, Shuadri, Saateb, Shishamna Badas, Mimdebare, teritoria Zehanzari Gachenda, Hairis Dalian, Magali, temperaturis Gamoda, Stored Meteorologiuri, Pirobebi, Artuleps, Handris Proces, Handris Krobis Proces, da, unda itkwa, Isitrom, Kuris Bolomde, Sinopticosebi, Klav, Dalian, Magal, temperaturas, prognozirebe, Nogurz, Deda Kalakshi, Isem, Telis, Akartolos, Mashtabit. Rachecheba, სხვა ხანძრებს დედაქალაქის მასშტაბით ეს არ იყო შავნაბადას ტერიტორია ერთადერთი სადაც გუშინ გაჩნდა ხანძრის კერა კიდევ რამდენიმე კერა იყო დედაქალაქის მასშტაბით თუმცა ისინი ამ დროისთვის არის სრულად ლიკვიდირებული ახლა მეხანძრე მაშველები მუშაობენ მხოლოდ შავნაბადას ტერიტორიაზე სადაც ხანძარი ლოკალიზებულია თუმცა არა სრულად ლიკვიდირებული მადლობა მარიკა გოცერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში Ucă, mea te dreab, Hanzar se abduam, borgeam și adgul zăt, soț, hanzala, stanertat, mușeam, zgana, grzob, aviația, heuba și savariz, da, cu am lene, batum, se dar ce ni le-am holodim, ține mașnabis, acte uri kerebi. Samișul operația, ucă, das, cu nite etapsie. Pe capatura și limogu, ați tu, suahle, snobe, stichi, zoni, dam, beca. Pe goria, dilis, monet, semebi. Dilit guaqs eseti vitareba rom randomime aktiuri kera rcheba es aris perdobi romelsats utsodeben amteli am samashvelo sakhandro operatsiis dros mesame sektors es aris qvelaze rtuli zona miudgomeli sadats fizikurad verakherkhebs tsotskhali zala misqvas da sakhmeleto sakhandro teknika da sored amitom დილიდან 6 საათიდან არ გაჩერებულა აქ ავიაცია, ახლაც დაფრინავს ერთდროულად 3 ვერტფრენი და ისინი ორტონიანი ავზებით ცდილობენ რომ აქვე მტკვარიდან აიღონ წყალი და შემდეგ უშუალოდ ხანძრის კერები დაამუშაონ აი ამ მეთოდით. Ისინი მუდმივად ცვლიან ერთმანეთს და მუდმივად ხდება აი ამ რეისების შესრულება. Ავიაციის მუშაობის ფონზე შედარებით იყო გასული 2-3 საათის განმავლობაში დაკვამლიანებამ და პარალელურად მცირდება ეს კერები. Თუმცა სამაშველო სამსახურის თანამშრომლები ამბობენ რომ აქ არ არის საუბარი ახლად გაჩენილ კერებზე და ეს არის ძველი ლოკაციები სადაც მანამდე იყო გაღვივებული ცეცხლი აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას რომ ხანძარი არ გაფართოებულა პირიქით არის შემცირებული მასშტაბები და ის ტერიტორიები სადაც იყო აქტიური კერები გასული დღეების განმავლობაში Borjomis მუნიციპალიტეტში ხანძრის ქრობის პროცესი დასკვნით ფაზაშია გადასული ამ ეტაპზე მიმდინარეობს სექტორებზე არსებული მხჩოლავი კერების დამუშავება მეხანძრე მაშველების მიერ სრულად კონტროლირებადი არის ხანძრის ქრობის პროცესი და მიმდინარეობს უწყვეტი სამუშაოები ხანძრის ლიკვიდაციისათვის Situația დამოკიდებული არის ამინძე მეტწილად და სწორედ ამინძთან ერთად იცვლება აქ სურათი. Ახლა შედარებით მოიმატა ტემპერატურამ, მოიმატა ქარმაც და ეს შესაძლოა დამატებით რისკებთან იყოს დაკავშირებული შესაძლოა რომ აი ამ პირობებმა სწორედ გამოიწვიოს სიტუაციის გართულება, თუმცა უწყვეტი მუშაობის გათვალისწინებით პროგნოზები მაინც არის პოზიტიური. Სამაშველო სამსახურების თანამშრომლები ამბობენ რომ მათ აქვთ მოლოდინი რომ დღის ბოლომდე ყველა
ყველა აქტიური კერის ლიკვიდაცია მოხერხდება და მეათე დღე იქნება გარდამტეხი აი ამ ხანძრის უკვე 10 დღეა სწორედ ბორჯომის ხეობაში უწყვეტად მიმდინარეობს ხანძრის ქრობის სამუშაოები 1.5 მილიონ მეტი კვადრატული ტერიტორია ეს არის ფართობი რომელიც მოიცვა ამ ცეცხლმა და გაანადგურა ტყის საფარი თვალითაც ადვილად აღიქმება ეს ფრაგმენტულად დაზიანებული ფერდობი სადაც ფერით განსხვავდება პირდაპირ სადაც არის ეს დამწვარი ტერიტორიები და ამ ადგილებთან ახლოს არის რამდენიმე წერტილი სადაც არის ახლაც დაკვამლიანება. Მადლობა ბორჯომის ხეობიდან გვერთვებოდა ბექა პატურაშვილი. Დაახლოებით 2 საათი დასჭირდა სავაჭრო ცენტრ გორგიას მიმდებარე ტერიტორიაზე გაჩენილი ხანძრის ჩასაქრობა დაიწყო სასაწყობო ფართი სადაც წებოცემენტი ინახებოდა. Ცეცხლი არ გავრცელებულა სავაჭრო ცენტრზე. Ხანძრის ლოკალიზება მალევე მოახერხეს. Თამარ თათარაშვილისაგან მოვისმენთ რა ვითარებაა დიდუბეში. Თამარ, რა ფართობი დაიწყო, როგორია ბოლო მონაცემები? Tamte zust partoptan dakavshirebis jerjerobit informatsia artsoldeba radgan is sasatsqobe parti romelits gushi khanzris shedegat daitso aigo gakhiravebuli da mepatrone jerjerobit am territoriaze ar gamochenilo da bunebrevia mediasans mediasats ar gkonia shesaznobloba mastan komunikatsiis rat shekheba adgilze arsebul vitarebas chem zurtsukan katshi khedavs maqurebeli rom perimetri aris qlav shemosazgruli am gdzalovi lentit da ak mushaoben gamomzieblebi ekspertebi romlebats unda gasen tavar kitkhvas pasukhi tu ra გამოიწვია გუშინ ძლიერი ხანძარი გორგიას მიმდებარე ტერიტორიაზე რომელიც გაჩნდა დაახლოებით 9 საათისთვის და მეხანძრე მაშველებს ამ ხანძრის ლოკალიზებისთვის დაჭირდა დაახლოებით 2 საათი ეს არის გორგიას მიმდებარე ტერიტორია უფრო კონკრეტულად კი სასაწყობე ფართი რომელიც მდებარეობს გარე სივრცეში და ამ სასაწყობე ფართში ინახებოდა სამშენებლო მასალების საუბარი არის წებოცემენტზე ასევე საღებავებზე რომელიც ადვილად აალდა და სწორედ ის მასშტაბის ხანძარი გამოიწვია ამ აღნიშნულმა შენებლო მასანებმა ეს ხანძარი ასევე არ გავრცელებულა გორგიას ტერიტორიაზე სასაწყობე ფართებზე რომელიც ამ კონკრეტულ შენობას ესაზღვრება გუშინ გავრცელდა მედიაში ასევე ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რომ ხანძარი გაუჩნდა თავად სავაჭრო ცენტრ გორგიას თუმცა დღეს ჩვენ ვსაუბრეთ ამ მაღაზიის და წარმომადგენელს რომელმაც გვითხრა რომ ამ ხანძრის შედეგად აღნიშნული სავაჭრო ცენტრი არ დაზარალებულა ყველანი ახლა მოведით, იმიტომ რომ ეგეთი სიტუაცია იყო, მართლა არ ვიცი. აი, კია დამწვარია. სამშენებლო მასალებია ამათი, მეტი სხვა ამათ არაფერი არ აქვს. როგორც ვიცი ჩვენ და ალბათ ეგენი დაიწვა რა, ზუსტად რა დაიწვა, მართლა არ ვიცი. ძირითადად რაც ნახეთ, ეხლა ვიყავი გასული კრასკების ისინი, კრასკები ნახებოდა მაგალითად გვერდსაც ყობილვარი GMC თუ რაღაცა მაგათი არის ეს. გადარჩა იმითო ჟესტი არ კიდე და ხის მასალები არ იყო შეინთ. მობილიზება მე მგონი დროულად მოხდა, 15 წუთში, 20 წუთში. მართლაც ცეცხლი გაჩნდა და დაცვა თქვა რომ აი წინასწარ ჩავიარეთ ჩვენ 10 წუთის გავლილი იყვნენ შემდეგ რო გაჩნდა ცეცხლი კამერებში შემდეგ დაინახეს და მაგის შემდეგ მოხდა რეაგირება ხანძარი გაჩნდა სხვა ობიექტზე და არა გორგიას ობიექტზე საიდანაც მოხდა შემდეგ მისი გავრცელება თუმცა გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი უსაფრთხოება დაცულია თანამედროვე ტექნოლოგიებით ხანძრის ლოკალიზება მაშინვე მოხდა შესაბამისად საბედნიეროდ არავითარი მსხვერპლი არ აქვს როგორც ცეცხლის კუთხით ასევე პროდუქციის კუთხით წყლის ჭავლისგან დაზიანდა გარკვეული პროდუქცია წებოცემენტები მხოლოდ ხანძრის გამომწვევ ზუსტ მიზეს დაადგენს უკვე გამოძიება ექსპერტ კრიმინალისტები დაახლოებით 2 საათია რაც მუშაობენ პერიმეტრზე ისინი ასურათებენ აქ არსებულ სიტუაციას ვითარებას და სწორედ მათ უნდა გასცენ კითხვას პასუხი თუ რამ გამოიწვია გუშინ გორგიას მიმდებარე ტერიტორიაზე ძლიერი ხანძარი. მადლობა ეს იყო თამარ თათარაშვილი. Metrosadgur Didubestan, Khanzari Gushin Sagamos gachda Savaçro Tsentr Gorgias mimdebare territoriaze satsqobshi mashvalebi daakhlobit 2 saati mushaobden, amasdan dakavshirebit ganzkhadeba saganglebis situatsiebis martvis samtsakhormats gaaketa Khanzris gamomtsovi mizezi jerjerobit utsnobia, rogor chemi kolegis gan moisminet imdinareobs gamotsieba. Satsqobs saekida da gadavida Gorgias et საწყობზე ერთი ნახევარი გიოდი დაიწყო მეტი არაფერი. ჩიმ თავსები ახლა ძირითადად ხსნადი ნივთიერებებია, ფეთქებადი საშიში ნივთიერებებია. ტყის დასამუშავებელი რაღაც პროდუქციულობია და ეს ჩვენი არ არის, გორგის ქონდებარი არ არის. მიხელ სააკაშვილი საქმეში უცხოელი ექსპერტები ერთვებიან ყოფილ პრეზიდენტთან კლინიკა ვივამედში უკვე მივიდა ამერიკელი სამედიცინო ექსპერტი ერიკ გოლდსმიტი. მას მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია, დღესვე ელოდებიან შვეიცარიელ ექსპერტს. მომდევნო დღეებში კი ქვეყანაში კიდევ 2 ამერიკელი მედიკოსი ჩამოვა.
Mariam Șanșeașvili, guvernatorul detaliat pentru pirateria, și Mariam Rasat Schada, ben ex-președintele și advocatul lui Ram Nishnolovada, datul tău, sutul expertului Zdaskunas. Americanii s-au medit noi experti, Uka Mihail Saakashvili, Tam Palata și Improfebasul, Sotahanshi, Akelo Debian, Șveițariel, Medicosat. Amțul Tepsi, Mihail Saakashvili, specialul Gamukloeb, Sutareps, Americanii psihiatri. Test oredam Medicoseb, Maundagasen, Orm Tabarșekit, Hospasuhi, Mihail Saakashvili, Aristuaram, Zime Davat, Taisavat, Propoba, Ușli, Stuara, Hels, Mas, Sașcelis, Muhtaši. Interesul este amțul, Bivara, Udoberom, oredam Uchoeli, specialista Bismir, Daterili, Medicină Dascuna, 600 de gahte, Mihail Saakashvili, Suit, Sașcelis, Gadava, Debis, Inapirova. Ganmarta Babigak, ETS, ASV, Clinica Viva Mechit, Clinica Schelmzvaneli, Atshad Epstrom, Ism Zadaris, Mihail Saakashvili, Jamtul, Zgomar, Bastan, Dakav, Shirabit, Nebis Mirșek, Ithuas, Pasuhigastes. Ჩამოსული არის პროფესიონალები, უმაღლესი კლასის საერთაშორისო დონის ექსპერტები, რომლებიც გაეცნობიან ჩატარებულ მკურნალობას, ჩატარებულ კვლევებს და დადებენ შესაბამის დასკვნებს. Რა თქმა უნდა, თუ სასამართლოს ექნება გარკვეული კითხვები ჩვენს მისამართი, ჩვენ ყოველთვის მზად ვართ უპასუხოთ ამ კითხვებს. დაიწყო უკვე ექსპერტიზის ჩატარება. Რა შეეხება მეორე ექსპერტს, რომელიც გახლავთ სასამართლო სამედიცინო მიმართულების და არის გაეროს ექსპერტი, იგი დაახლოებით 12 საათისთვის მოვა ბატონი გოლდსმიტი, თუ მოს მოვასარით დროში დღეს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს ეწევა, მას აინტერესებს ვიდეო მასალა, რომელზეც ასახულია სააკაშვილის სასჯელო აღსრულებაში ყოფნის პერიოდი და ამ პროცედურის მერე უკვე მეორეჯერ შევა და მეორეჯერ შეამოწმებს, თუ საექსპერტო ბიურო დაწერს, რომ სააკაშვილი არის მძიმე ამოტყოფი, ჩვენ წარმოგვეშვება სამართლებრივი საფუძველი იმისთვის, რომ მიმართოთ სასამართლოს და მოვითხოვოთ სასჯელის გადავადება. Uchoeli სამედიცინო ექსპერტები ქვეყანას უახლოეს პერიოდში დატოვებენ, თუმცა იქამდე შეხვდებიან როგორც ცენტრ ემპათიის წარმომადგენლებს, ასევე მიხალ სააკაშვილის ოჯახის წევრებს და ისინი ასევე გეგმავენ ვიზიტ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში. Მადლობა, ის იყო მარიამ შანშიაშვილი. Omis asotmuts de șuide trei ucraine salke ulolkebze ocupante bi uțcoi tau de schmas gana cruzabem bolo uțdaut hsaci uțhmuts da urger dai bomba sumis regiune. Tașa obula bișes ham informația arțoldeba. Tot mai desat izgan molobeși gaucere blat sara că to ieri și hoțoldeba de severodonetskis region și sopol orihoveze. Tașa obda ramdeni mi adamiani. Tau zdaiz hne harkovis centr sat zdazian de șenobe bi tașa obda ori adamiani. Dar dreptul cu alte cepsați, liga alelișului gagați, dobit, uprodeit alura de Ucrainei spolosia chlebs. Tam te dau izcăp de Dnipropetrovski solki, cedat s-o ocupante bistal de smase, irtim și dobiani mokalki, si se schlem schorpla, da șau daram de nimia damian, da isini klinike psiga da iconis. Asta e tau de schma mohta, zaporožie solkset, ucrainul medii, informații, ruseti s-au ocupați od zaleb medal, bombe, skalaki, energodari, sta sa hlebuli puncti, še de gadarian, da șau e bule, bi isini gada iconis, sau adum copoși, atse metum și dobian mokalka zia sau bari, matkan orisum dgomare obari, scriticul da echime bi amdroistui. Stilobin Matisicos Hliskader Chenas. Isa Arceba Samizneda, Ucrainis Sididit Meore Kalaki, Harkovi, Arair Tholdai Bomba, Hamiskan Molubashi, Dai Bomba Kalaki Centri, Daseve, Kalakshi Arsebuli, Kievis Rajonica, Ambasgarda Harkovi Solkshiram, Denime Dasahleba Dai Bomba, Okupanta Bisim Hridan, Ucrainul Medis, Informacit, Arian Tasha Obulebitumca, Matisus, Iritshui, Gergerobit, Olkis Maštabita, Arsaheldeba, Ambasanerta, Vitareba, Kritikul Irceba, Isa. Donbasi, ასევე დონეცკის ოლქში, სწორედ დონბასსა და დონეცკის შესახებ ისაუბრა უკრაინის პრეზიდენტმა ტრადიციულ ვიდეო მიმართვაში ვოლოდიმირ ზელენსკი თანამემამულეებს დაპირდა, რომ უკრაინა დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებს აუცილებლად დაიბრუნებს. Donbasi თითქმის სრულად განადგურებული და დაცარიელებულია რუსეთის დარტყმების გამო. Amari ucrainului Donetski, დამცირებულია რუსეთის ოკუპაციით, გაძარცულია. Რუსეთმა დონეცკში ყველაზე საშინელი რამ მიიტანა. Ესაა სიცოცხლის ფასის სრული იგნორირება. Აბსოლუტური უპატივცემულობა ყველას მიმართ. Ოკუპანტებმა მოიტანეს დეგრადაცია და სიკვდილი. Მათ სჯერათ, რომ დონეცკში სამუდამოდ არიან, თუმცა ისინი იქ დროებით იმყოფებიან. Უკრაინა კი დაბრუნდება, სიცოცხლე აუცილებლად დაბრუნდება. Დონბასელი ხალხის ღირსება დაბრუნდება. Სიცოცხლის შესაძლებლობა დაბრუნდება, უსაფრთხოდ და ბედნიერად ცხოვრების შესაძლებლობაც. Სწორედ ამის სიმბოლო იქნება უკრაინული დროშა, რომელსაც აღმართავ დონეცკში, ხორლოვკაში, მარიუპოლსა და დონბასის ყველა ქალაქში.
Paralelurat, Ucraina განაგრძობს კონტრშეტევებს ucrainul მხარის ინფორმაციით ქვეყნის სამხრეთ ნაწილში ucrainelma სამხედროებმა გაანადგურეს ураგანის ტიპის ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემა, ასევე საზენიტო სარაკეტო სისტემა პანცირი, რომელიც ეკუთვნოდათ ოკუპანტებს. Ამასთან ერთად გენერალურ შტაბში აცხადებენ, რომ ucrainelma სამხედროებმა გააგრძელეს ისევ შეტევა ხერსონის ოლქზე, დროებით ოკუპირებულ ხერსონის ოლქზე, სადაც გაანადგურეს ოკუპანტებს Ocupantele Maslavianskis mimartule bit tanke bit artilerii sa dam raogeradi gașo bit saraketo sisteme bit dan dabom bez kurulkas, brajovkas, bogordicinis, krastopoliesa da adamovka sa hum de bare teritorie bit. Bahmutis mimartule bit terma dabom ba samhedro da samokalako infrastructura Bahmut skoestan. Shemovtan, Yakovlevskdan, Zaitsevstan da Kodmestan. Aviadartqmebi miaqena Yakovlevkisa da Kodemas territoriebs. Kodemasa da Zaitsevis makhloblad Ukrainelma damtsvelebma mtris shetevis mtsteloba shiacheres. Zaporozhyes mimartulebit damprobleba tankebita da artilleriit dabombes chveni pozitsiebi. Dorozhnyankas, Shevchenkos, Poltavkas, Belgoriyes da Novopolies dasakhlebul territoriebze. Sakhaero dartqmebi ganxortsielda Novopolsa da Novoselkas makhloblad. Vitareba criticul irceba Zaporojies olkshi, sadats mdebareobs Evropis udidesi atomuri elektrosadguri, romelis dakavebuli akt Rusetis saokupatsio zalebs ukve martis tvidan, tumtsa mimdebare teritoria ukrainuli mediis informatsit ibombeba sored okupantebis mkhridan. Zaporojies atomur elektrosadgurshi gaimgzavrnen dges atomuri energiis saertashoriso saagentos ekspertebi, isini kuiris bolomde chavlen Zaporojies და მოინახულებენ და შეაფასებენ იქ არსებულ ვითარებას. Მანამდე კი უკრაინული მედიის ინფორმაციით ადგილობრივი უკრაინული ხელისუფლება მოსახლეობას აძლევს ინსტრუქციებს, თუ როგორ უნდა მოიქცნენ იმ შემთხვევაში, თუ ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურიდან რადიაცია გაჟონავს. Მადლობა, ეს იყო ლიკა ალელიშვილი. Rusetma birtuli shairagebis gaurtselobobis konferentsiis sabolo dokumenti dabloka. Am gatskhadebas shertobul shtatebshi akateben informatsias ki Reuters avtseleb. Saagentos tanakhmat shtatebis agare uchebas shemde gantskhadebas aketebs. Rusetis federatsiam gadatsqoda tavad dablokos konsensusi, romelits arsebobda birtuli shairagebis gaurtselobobis konferentsiis bolos miqebul dokumentan dakavshirebit. Rusetma is gaaketa, radganats arsuls Zaporozhyes elektrosadgurze arsebuli radiologiuri riski aghiaros. Შეგახსენებთ, რომ ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურზე ვითარება 5 აგვისტოს შემდეგ განსაკუთრებულად დაიძაბა. კიევი და მოსკოვი ატომური ობიექტის მისამართი ცეცხლის გახსნაში ერთმანეთს ადანაშაულებენ. შტატები ეთანხმება უკრაინის მოთხოვნას, რომ რუსმა სამხედროებმა, რომელთაც სადგური მარტის შემდეგ აქვთ, ოკუპირებული ტერიტორია უნდა დატოვონ. ამასთან გაერო მოითხოვს, რომ ზაპოროჟიეს ატომური სადგური დემილიტარიზებულ ზონად გამოცხადდეს. Eurocamșirii Sagaro Sagmeta, ministra mea, mi-am dinare cu irașe dagă, mi-am șahodraze, nakalebat savara u duarom, irtchma daucirom, care rusetis chvela mokala kisatui, savizu akrzalui, zdeca sabas. Am șesa ca eurocamșirii subahles, mi-am armamat genel, mi-am sagaro politici sau sa tobi, sa ca tchapsi, joza borom, maganat schada. Mi-am zis, kmit, sa ce ru amohtis, iset exist gahilu, arom, mi-am sa șoale, mi-am vizabs rusebis nacele, mi-am stum sa ara oligarkebi. Mi-am arvar chvela rusistui, vizabis gacemi, șetskotis, mi-am creahmiș na borelma. Tu bunăbrivi ai rispase bi șesam țire, blad araperi gaket de bairocam și riscuia că ne-am scutiat ița li sa și ne-li zam tare el o debat. Es belgis energeticis ministris poziția. Tinvan deris gans hadabit, kazista electroenergis pasep și riscuau bahelonuria de reforma saciroeps. Austrijis kancleri ki Eurokavshiris kveqnebshi gazis da elektroenergiis pasebis gantsalkevebis iniciativit gamodis. Chven ar unda mivtset upleba Putins qoveldghiurat gadatsqvetos ra unda ghirdes Evropashi energia. Chven unda shevacherot is sigizhe, romelits bazrebze xteba, ganatskhada Karl Nehammerma. Kancleris tkvit is am iniciativas Eurokavshiris energetikis ministrebis sagangebos xtamaze tsaradgens, misive ganatskhadabit mas sakutari tsinadadeba ukve gaatsno Germaniis da Chekhetis mtavrobas. Gasul Cuiras electroenergia ze pasebi Evropashi rekordulad gaizarda, rats Ukrainashi omis ponzakhteba.
Germania gazisat sau obșim aragheb, stagegnul ze strapa da usep, srat imedsat la uscoeganas rom, zamtar și gazis mutuave deficitis tauidanari de bașetleps. Germania economicis ministris ganz hadabit sat sau obis, otmuts da huti procente ceusebas, octombris tu svara udobnen tumca, amizan suca septembris desat scrisis tu smiahcaven. Logurt ministri garmartaus, augustos tveșvi, mohbare buli bune brivairis, subholot, hrana hevari procente, iho ruseti dal mihebuli, mașero deset, gasul sals, mohbare buli airis, urmuts de hut. 15% rusul gazze modioda. Rusetis ușurăbis federalul masamsahurma, dar ea dugina sapetke bisakmes, dacă am șerabit, ahali video gamu akvehna. Uzgabis informație, dugina sakmes, Natalia Bogdan, ertat, kideverti ucraineli, Bogdan Tsiganenkom okmedebda. Rusul media și țarerom Tsiganenkom, ruseti dugina sapetke bam de erti tritadre data, akvehna și ke, manam de uzdat iblis, estoneti dan șavida. Moscovis ținobit, Bobki da Tsiganenko ertad ramdinger meșenișnes. Daria Dugina 8 augustos mankanesh apetkes. Ruseti mohtarze Ukraina sadanshaulebs. Ukrainelebi ki mohtartan kavshirs kategoriulad gamoritskhaven da atskhadeben rom Rusetshi shida dapirispirebebia datsxebuli. Turkeci avarez 5 adamiani emsxrobla 38 ki dashavda dagobutash shoris mzgholits aris. Incidenti Bursas provinciashi moxta. Samgzavro avtobusi khevshi gadavarda. Rogorc tsnobili xteba avtobus mukhruchabi dauzianda da mzgholma saqe vegar daimorchila. Adgilze samiagebis situatsiebis samsakhurebi da politsia iqo mobilizebuli mimdinareobs gamotsieba. Clau, საქართველოს ქუთაისში ჩხობაძის სახელობის მრავალპროფილური კლინიკის და საგანგების სიტუაციების ცენტრის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს ოფიციალური ინფორმაციით, შედეგად რეგიონში ქირურგიული სარვისების მიწოდება მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. Პროექტი მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება, ხოლო სარემონტო სამუშაოების დასრულება 2023 წელს იგეგმება. Ქუთაისის კლინიკაში რეაბილიტაციის შედეგად გარემოდება სრულიად სახურავი და ასევე საოპერაციო და შეძლებს კლინიკა რომ სრული სერვისი შესთავაზოს ამ მიმართულებით პაციენტებს. Რაც შეეხება ქუთაისის სასწრაფო სერვის ცენტრს, საჭიროებდა რეაბილიტაციას და შეძლებენ თანამშრომლები რომ გაუმჯობესებულ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის პირობებში გაწიონის მომსახურება, რომელსაც ყოველდღიურად ახორციელებენ. ასევე ჩხობაძის კლინიკაში დაგეგმილია სრული რეაბილიტაცია, რომელიც ეტაპობრივად შემდეგი წლის განმავლობაში დაანონსდება და განხორციელდება. სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულება იგეგმება მომავალი წლის მაისის თვეში და შედეგად მივიღებთ თანამედროვე სტანდარტებით მოწყობილ სამუშაო ფარდს. Sadat scola piroba ikneva sheknili imisatvis rom chven tanashumlebs sheukna dghirseuli samushao pirobebi. Soplio banki akzelebs samedicino infrastrukturis ganvitarebis mkhardacheras, rats gulisxmobs regionaluri jandatsvis tsentris chkhobatsis sakhelobis mravalprofiluri კლინიკის ნაწილობრივი რეაბილიტაციას და საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების რეგიონალური განყოფილების სრულ რეაბილიტაციას. Ამ ორივე ობიექტის სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულება იგეგმება 2023 წლის მაისისთვის. Proiectul მოდი დავიკარგოთ ვიზიართან ერთად, სამი დღის განმავლობაში ქუთაისმა და იმერეთის რეგიონმა უმასპინძლა. Მასშტაბური ინიციატივის მასპინძელი დიდი ბრიტანეთის, ესპანეთის და ავსტრიის შემდეგ საქართველო გახდა. Კონკურსის ფარგლებში არაბთა გაერთიანებული საამიროებიდან 200-მდე ინფლუენსერს და ბლოგერს ავიაკომპანიისგან უფასო სამგზავრო ბილეთები გადაეცა. Სპეციალური ჩარტერი აბუ-დაბიდან ქუთაისის აეროპორტში დაეშვა, ისე რომ მგზავრებისთვის დანიშნულების ადგილი უცნობი იყო. Proiectul მონაწილე 20 ქვეყნის 200-მდე ბლოგერს ჯამში 30 მილიონი ადამიანი ადევლებს თვალს. Სოციალურ ქსელში მათ იმერეთის სხვადასხვა ტურისტული ადგილი ნახეს და მასალები აუდიტორიასაც გაუზიარეს. Საქართველოში მანამდე ორჯერ ვიყავი, ძალიან მიყვარს თქვენი ქვეყანა და ყველაფერი მომწონს. Მანამდე თბილისსა და ბათუმში ვარ ნამყოფი, ახლა კი მოვინახულე ულამაზესი იმერეთი. Ძალიან კარგი დრო გავატარეთ, ძალიან ლამაზია ქალაქი ქუთაისი, მოვინახულეთ წყალდუბოც. ძალიან გამორჩეული ტური ჰქონდა, განსაკუთრებული. Ნამდვილად არ ველოდით, რომ თვითმფრინავი საქართველოში დაეშვებოდა. Ძალიან კარგი გამოცდილება მივიღე, გავფრინდა ისეთ ადგილზე, რომელიც თვითმფრინავის დაშვებამდე უცნობია. Საქართველოს ჩემთვის ნამდვილად სიურპრიზი იყო. ეს არის ულამაზესი ბუნებით მდიდარი ქვეყანა. Ადამიანები არიან ძალიან მეგობრული და სტუმართმოყვარე.
Da, bolos sporti, საქართველოს 16 წლამდე წყალბურთელთა ნაკრებმა საბერძნეში გამართულ მსოფლიოს ჩემპიონატზე ვერცხლის ჯგუფში გამარჯვება მოიპოვა. ქართველმა წყალბურთელებმა 9 მატჩიდან 7 მოიგეს. გუნდმა ჯგუფში პოლონეთს, შვეიცარიას, ლატვიას და აზერბაიჯანს აჯობა ნახევარ. ფინალში კი უკრაინა 8-6 დაამარცხა. ტურნირის გადამწყვეტ ფინალურ შეხვედრაში საქართველოს ნაკრებმა პოლონეთი დაძაბულ ბრძოლაში მინიმალური სხვაობით 11-10 დაამარცხა.